აი ვფიქრობ, რომ იმ შუარ გოლსაც ხო შესაბამისი ანაზღაურება უნდა, რომ პროფესიონალი იყოს. მან არა. არ უნდა. კი. შესაბამისი ანაზღაურება უნდა, რომ მოტივირებული იყოს. ძალიან კარგი რაღაც ჩამოაყალიბე, რომ აი თუ ამ წოდნით ხარ აღჭურვილი, უკვე ისე ვეღარ გევაჭრებიან, ხო, ეს უხეშად რო ვთქვა რა. ან უკვე შენიც ცუდად ვეღარ გეპყრობა. კი. შენიც ის საკუთარი თავის ფასი. ხო და ეს უკვე ვინც იცის მე ან მართლა ამ გლობალურმა სივრცემ ის მოიტანა, რომ ბაზრები და საზღვრები გახსნა და შესაძლებლობები მიეცა ბევრი უფრო ადამიანებს და უკვე ის აი თავის ფასი რო იცის, მიდის იქეთ, სადაც ცხოვრების სტანდარტი მაღალია, ანაზღაურება მაღალია. და აი ესეთ კომპანიებში, ხო, საშუალო დონის კომპანიებში და ცოტა დიდ კომპანიებში, საქართველოში მითუმეტეს, იმ საქართველოში მითუმეტეს, იმიტომ ვიძახი, რომ ძალიან მცირე ბაზარი გვაქვს. აი არ ვიცი, ერთ-ერთი მე მგონი ყველაზე მცირე ბაზარია, რაც აქეთ რეგიონში არის. ხო, წარმოგიდგენი. მცირე საკმარისი ბაზარია, არც თუ ისე მცირე. საკმარისი ბაზარია. დასაქმების თვალსაზრისით. მცირე არის, მაგრამ დასაქმების თვალსაზრისით არ მახსოვს, რომ GDP 7000 კი, კი, კი. არა, ბოდიში 7000-4000 დოლარი გვაქვს, მე მგონი GDP 2000. ანუ ეგ არ მახსოვს, მაგრამ კი იმაზე გითხარი, რომ მცირე ბაზარი ნამდვილად არის. მაგრამ საკმარისი. ნახე, ცოტა სხვა მიმართულებით წასვლა მინდოდა, მაგრამ კაი, რაღაცა კითხვა ქონდა და მე. კი, აი იგივე წაღანი დასაქმებებზე რომ საუბრობთ, ეს კადრის გადინება რო იწება ორგანიზაციიდან. ეგეც ხო ცალკე ტრაგედია არის, რომ ოდესაც ფაქტია მიდიან ამ სამსხორიდან და იმის გამო რომ პრინციპში შეუცვლელი არავინ არ არის, არც კი ეკითხებიან ადამიანს, რომ აი რატო ტოვებ ამ სამსახურს. ამიტომ ვიძახ წეღან რო გითხრასაც ამ კომპლიმენტი. კარგი უფროს ხარ, ანუ ხო ხვდები ეგ პრობლემა, რომ შენ რომ ანუ არ გაქვს არ ნიშნავს, რომ სხვა ორგანიზაციებში რო არ არის.